Sport complexების მშენებლობის თვალსაზრისით ლევანდელი წელი არის ნამდვილად გამორჩეული. 4 სპორტული კომპლექსის, მათ შორის ერთი ოლიმპიური აუზის მშენებლობა დაიწყო წელს. ეს არის ქუთაისის ოლიმპიური აუზი, ზუგდიდის, რუსთავის და ახალციხის სპორტ კომპლექსები. Რეალურად ეს არის ის აუცილებელი ინფრასტრუქტურა, როგორც პროფესიული და ჩამოყალიბებული კოლექტივებისთვის. შესაბამისი ვარჯიშის და ახალი წარმატებების მიღწევის შესაძლებლობა ამავდროულად ეს არის ახალი თაობისთვის, ბავშვებისთვის იმ აუცილებელი საუკეთესო პირობების შექმნა, რომლის ფარგლებშიც ისინი ნამდვილად ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევენ. მნიშვნელოვანია ის, რომ ქუთაისში ოლიმპიური აუზი კიდევ უფრო დიდი სიმბოლიზმის მატარებელია გამომდინარე იმ დიდი ტრადიციებიდან, რაც საწყლოსნო სახეობებში ქუთაისს გააჩნია და იმ დიდი წვლილისგან, რომელიც ქუთაისმა და ქუთაისის საწყლოსნო სახეობების მოცურავებმა, წყალბურთელებმა, წყალშიმხტომელებმა აქამდე გააკეთეს და ასეთი კომპლექსის გარეშე ხდებოდა ეს და უკვე ამ კომპლექსის არსებობის პირობებში ნამდვილად კიდევ უფრო დიდი იქნება ეს წარმატება. კიდევ უფრო ძლიერი გუნდები ეყოლება ქუთაისს და შესაბამისად კიდევ უფრო ძლიერი ნაკრებები ეყოლება ქვეყანას და წინ არის ახალი წარმატებები ევრო, მსოფლიო და სხვა ასპარეზზე და რა თქმა უნდა ოლიმპიადებზე. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული აუზი სრულად პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს ოლიმპიური აუზისა, როგორც თავისი ზომების, ასევე აუცილებელი ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. შესაბამისად გათვალისწინებულია მაყურებელთა ადგილები, სკამები და რა თქმა უნდა სხვა სავარჯიშო ინფრასტრუქტურა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ცალკე არის უკვე საბავშვო აუზი, რომელიც ზუსტად იმ პატარა თაობას შემდგომ ოლიმპიელებს უკვე შესაბამის პირობებს შეუქმნის. მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული აუზის და სპორტ კომპლექსების მშენებლობა ეს არის ის მნიშვნელოვანი შენატანი, რასაც თავრობა აკეთებს არამხოლოდ ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებისათვის, არამედ იმ სპორტული მიღწევების კიდევ უფრო განვითარებისათვის და ახალი მიღწევების შექმნისათვის, რაც აქამდეც იყო და კიდევ უფრო მეტი იქნება. მუნიციპალური განვითარების ფონდი ძალიან აქტიურად ნვითარებს სპორტული ინფრასტრუქტურის მიმართულებას და დიდია საკმაოდ ფონდის პორტფელი ამ ნაწილში. იცით, რომ რამდენიმე ქალაქში ძალიან აქტიურად დაიწყეთ მშენებლობა, მათ შორის ქუთაისი გამორჩეულია. ქუთაისს იმთავითვე ჭირდებოდა და აქვს ძალიან დიდი კულტურა საწყლოსნო სპორტის და კონკრეტულად კიდევ წყალბურთის. შესაბამისად ოლიმპიური პარამეტრების საცურაო აუზი აშენდება აქვს. აქ კონტრაქტორი უკვე შევიდა უბანზე. ამ პროექტის ღირებულება 8.300.000 გახლავთ. აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება აღნიშნული პროექტის დაფინანსება და მომავალ წლის ბოლოს არის დაგეგმილი მისი დასრულება. ამ სპორტის სახეობების განვითარებას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდად შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ტრადიციები გაგვაჩნია სპორტის იმ სახეობებში, რასაც ქვია წყალბურთი, ცურვა, სინქრონული ცურვა, მაღალი დონის სპორტსმენები გვყავდა ყოველთვის ჩვენ და დღეს გაუსაზლის პირობებში ვართ და ნებისმიერი ბავშვი დღეს საჭიროებს ცურვის სწავლას, ეს იმიტომ, რომ მისი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრობლემები ექმნება ბავშვებს.